ზოგადად ჯობია რომ ყველაფერი ისე გაგეთდეს რომ იყოს სამომავლო გეგმების იმიტომ ერთდღიანი არანაირად არ იქნება კარგი არაფრისთვის ეს იქნება მცირედი გართობა შემოიფარგლება ერთი დღით და მორჩა რა თქმა უნდა უნდა აღდგეს ფაზისობა მაგრამ გარკვეულ ხარჯებთან იქნება დაკავშირებული ეს რა თქმა უნდა და ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის რომ ეს ღონისძიება გამოვიდეს ისეთი როგორიც შეეფერება ფაზის და ჩვენ ფოთს რაღაც მიზერული თანხები მაინც უნდა დაიხარჯოს რომ უბრალოდ ღონისძიება რომ აღდგეს თუ აქვს ქალაქს ამის საშუალება ყველა ღონისძიება მისაღებია ყველა ღონისძიება რაღაცით არის დატვირთული ფაზისობის დღესასწაული აღსგეს კი არა აუცილებელია თუ გააკეთებენ ფაზისობას, მაშინ ეს უნდა იყოს უდიდეს ხარისხში გაკეთებული. არა და მაშინ არ უნდა მოკიდონ ხელი და უნდა დაელოდონ, როდესაც იქნება ის თანხა, რომელ თანხაც თანხაში გაკეთდება დიდი გრანდიოზული ღონისძიება. თანხა უნდა გამოინახოს იმისთვის, რომ გაკეთდეს ფაზისობა. აბარავ, ფაზისობა უნდა ჩატარდეს, მაგრამ კონკრეტულად რა უნდა იყოს გათვალისწინებული ზომიერად ეს თანხები ყველაფერი. რა თქმა უნდა, უფრო მნიშვნელოვანი საქმეს ეს უნდა გამოიყენონ. აღნიშნო ამ ქალაქის ფაზის ქალაქობის რა აუცილებლად უნდა გაკეთდეს. მე არ ვიცი თანხა დაჭდება, მაგრამ ეს მაინც კარგი ღონისძიება. თავისთავად უნდა აღზრდეს, იმიტომ რომ ჭირდება ახალგაზრდობას ვაგი და უნდა იყოს რა. ფაზისობა ყოველთვის იყო ხოჩი და ძალიან კარგი გატარდებოდა. მე უკვე დავისხებას მიეცა ბოლო ხანებში და ახლა რო დაიწყენ ისევე ძალიან კარგია. ბიუჯეტს ახლა რა უნდა დაატვირთოს ისეთი. მე ვფიქრობ რომ სხვა რამე უფრო საქველმოქმედო ღონისძიებები რო ჩატარდეს და მაშინ რომ აი მას რომ მოხმარდეს ეს ფულადი დახმარებები ინვალიდი ბავშვები რო არის შეჭირვებულები და აი მას რო გადასცენ ეს თანხა ჩემი ფიქრით ესე უფრო უკეთესია ფაზისობა უნდა აღსდგეს ამას არ დაუქცევია ეს ქვეყანა იყო მუდამ და უნდა იქნეს კიდე რა თქმა უნდა უნდა აღსდგეს 15-20 წლის უკან იყო მე ყველაფერი ჩააგდა ეს ტრადიციული დღესასწაული უნდა აღსდგეს ვილო აუცილებელია ჩვენი ქალაქისთვის